დამოუკიდებლობის 31 წელი, თუმცა დღემდე შემორჩენილი პრორუსული განწყობები ქართულ საზოგადოებაში, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო საბჭოთა კავშირს თავი წლების წინ დააღწია, ჩვენს გარშემო დღესაც მრავლად არიან ადამიანები, რომლებიც წარსულზე სენტიმენტებით საუბრობენ, აქებენ პუტინს და მის აგრესიულ პოლიტიკას. რატომ შემორჩა ხალხს სიმპათიები ოკუპანტის მიმართ ისტორიული გამოცდილების და 2008 წლის აგვისტოს ომის შემდგომ? თეო ფუტკარაძე გიამბობთ. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველო უკრაინის მსგავსად 2008 წელს რუსული აგრესიის მსხვერპლი იყო და რუსეთი საუკუნეების განმავლობაში მუდმივად ავიწროვებდა ჩვენს ქვეყანას, ქართველ ხალხში პრორუსული განწყობები დღემდე შემორჩა. Მას შემდეგ, რაც ოკუპანტი უკრაინას ღიად დაუპირისპირდა და მეგობარი ქვეყანა საომარ მდგომარეობაში ჩააყენა, მოქალაქეები კამერებთან საუბრისას რუსეთზე დადებით კონტექსტში საუბარს თავს არიდებენ. Ამას ფიქრობენ, რუსი მართალია ჩვენ წინაშე. Tu amas picioarele mele, rusii martali adresat. Samozdati sau celia, rusii biciuentani cu. Da, da, adă, cușinții și amovit de ceaho, mesa sa plăvești, gagmeni, martali tu amas, ce-i bagiți, rusii copil. დამოკიდებულება, რომ რუსეთი ოკუპანტია, მოქალაქეებს აგვისტოს ომის შემდეგ სწორედ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებმა გაუღვიძა. Პუტინი არის კოლელი, შეულები კოლელია, ფაშისტია. Mai politica, Samitri am zinat. Magis gamarom ucureb. Mag internet ucureb. Samitri gamarom bașe. Zelenski s-a nascunda. Imanat momca. Atuveti. Bine, zahatu. Coleba ze arsa obrus, rabe arape ze arsa obrus, imena uda, rom. Ucraina gakos chvaze. E suda put. Om vida se scris, risatuis, vinsu, aris bomartul, arsalastu, salari martal. Ქართულ საზოგადოებაში პრორუსული განწყობების დღემდე არსებობას ნათია სირაბიძე რუსეთის გავლენიანობასა და კულტურის ზეგავლენას უკავშირებს. პოზიტიურად აფასებს იმას, რომ მსგავსი განწყობები ახალგაზრდა თაობაზე არ ვრცელდება. საგანმანათლებლო სფეროში მოღვაწე ამბობს, რომ ქართველების იმ ნაწილს, რომელიც რუსეთის ნარატივებიდან ვერ გამოდის, ვერ იაზრებს, რომ მათი ქვეყნის 20% სწორედ რომ რუსეთისგანაა ოკუპირებული. Ქართველებს მაინც დღემდე მიაჩნიათ, რომ რუსეთი უფრო ხელმისაწვდომია, მათი კულტურა, ენა უფრო იციან, ასე გონიათ, ვიდრე ვთქვათ დასავლური ქვეყნების. Და ალბათ ამიტომაც არის, რომ მაინც დღემდე ფიქრობენ, რომ რუსეთი მოძმე სახელმწიფოა და მაინც ვთქვათ სარწმუნოება ერთი გვაქვს და ვთქვათ მოდით დაველაპარაკოთ. Და რატომღაც ივიწყებენ იმას, რომ 20% ოკუპირებული აქვს და საზღვრები თანდათან გადმოაქვს და იტაცებს მიწებს. Ისტორიკოსებს ქვეყანაში პრორუსული განწყობების დღემდე არსებობა სარისკოდ და საფრთხის შემცველად მიაჩნიათ. ნუგზარ მგელაძე ამბობს, რომ პრორუსული განწყობის მქონე საზოგადოებას რუსეთის უძლეველობის ჯერა და მისი ქმედებებით სწორად მიაჩნია. Ყველა ჯერა ალბათ, იმიტომ რომ ის აღიზარდა თქვათ იმ რეალობაში და დღესაც არის და შესაძლებელია მართლაც გულწრფელად ჯერა და მესამე, ალბათ აგენტურა არსებობს კიდე, ძალიან ეტყობა არის ეს აგენტურა, სელი, რომლებიც სხვა გამოსავალი არ აქვს, მაგრამ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ იმ ვითარებას, რა თაობის, რომელი კატეგორიის, რა ტიპის, ესე იგი, ადამიანები არიან აი ამ პრორუსული ვითარების გამტარებლები, იმიტომ რომ ეს პრორუსული ძალა არ გულისხმობს, რომ მანდამაინც აი ან რუსეთთან ნათესაურად იყო დაკავშირებული, ასე ჩვენ ვიცით, რომ რუსეთში უამრავი მოწინააღმდეგეა, რომელსაც უნდა ვთქვათ ევროპასთან ინტეგრაცია. Სახელმწიფო პოლიტიკის გავლენებს უკავშირებს პრორუსულ განწყობებს ასმათ დიასამიძე. Განათლების საკითხებზე მომუშავე პოლიტიკოსს მიაჩნია, რომ ქართველი ხალხის რეალური არჩევანი ევროპაა, რასაც ხელისუფლება ხელს არ უწყობს. Ამბობს, რომ მართველი გუნდი მუდმივად პრორუსულ ძალებს აფინანსებს და ასაზრდოებს. ასეთ ადამიანებს ასაზრდოებს ხელისუფლების პოლიტიკა. Როცა პრორუსული ძალები ხსნიან ოფისებს და რეაქცია არ აქვს. Როცა პრორუსული ძალები ხსნიან ტელევიზიებს და რეაქცია არ აქვს, ადამიანები ძნელნელა ეჩვევიან და ფიქრობენ, რომ ეს ასე უნდა იყოს. Რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად ვამბობთ, რომ სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს მიმართული და ჩვენი არჩევანი საზოგადოების არის სწორედ ევროპა. Შესაბამისად, რა თქმა უნდა, თუ ხელისუფლებას ესმის ხალხის და იცის, რომ სწორედ
ადამიანების, ჩვენი საზოგადოების, ქართველების არჩევანი არის ევროპა და ევროპისკენ ვიყურებით, შესაბამისად ამას ხელი უნდა შეუწყოს ხელისუფლებამ. Საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას კარგად ესმის, რომ რუსეთი ოკუპანტია, თუმცა საზოგადოებაში დღემდე რჩებიან ადამიანები, რომლებსაც აგრესორის გამართლება შეუძლიათ. Ამ მდგომარეობის გათვალისწინებით საქართველოს მთავრობის პირველი საზრუნავი საკუთარი მოქალაქეების მხრიდან მოვლენებისა და გარემოებების სწორად შეფასებისა და გააზრებისთვის სწორი პოლიტიკის გატარება უნდა იყოს. თუმცა დღევანდელი რეალობა ასეთია, ოცნების ხელისუფლება არ გაღიზიანების პოლიტიკის არგუმენტით აგრესორი რუსეთის ნაცვლად ცივილიზებულ მსოფლიოს განუდგა.